დაიფარეს მთლიანად. აი ეს აი ეს დედამიწი მთელ საღამო. აი ეს შემიძლია გამჭირეს საღამო. ეს თავიდან ვერ აჯრებოდა. მერე დაიწყო იქ რო ვიყავ. მერე დაიწყო. რო ყოფილა რო მაგიდა სანამ მიყიდი. იმის მერე მიეჩვია ეს, ვერ ესეც ვერ აჯდებოდა. გაშლიდა ხოლმე ფეხიც ეგრე დაჯდებოდა. აი ეს კაცი ვერ დაჯდებოდა. მთლიან სიგრძეზე აღარ ვიყავ, სანამ წავიყავ. აა ხო. არ გახსნა თუ არა კარგად. მეც არ გავი. არ დავრიო. რომ მოიტანა? აი აი რიგია, მაგარია და რამდენჯერ მივიდივარ მაგასთან უცბად კურმა წაატყობს თვითონში. ხო, ჩვენ რო ვიყავით, რამდენად და თავისი მუშები არ დამუშა მე იქ არა ვარ. სამუშაოიან და 200 ევრო დაგხვდეს თავი. არა, არა, იაფა, იაფა. რა 200 რა რა მაგას 200. არა, კაფელის მე და მე კლიენტი უშენა, აი გახარებულია. უნახიათ არა. გაიერეს ზალა გაიგოგოს? ყველა უნდა გაიგოსო და ყველა უნდა გაიგოგოს, გაიგოგოს. ყველა უნდა გაიგო გოგო. იცი რამდენი ლექსები ც ეს კიდე ყვება ესა ესა. გელო. ეს ჩვენი გელო. ეს ჩვენი კერა. გელო აქეთა ბაბო. ეს ჩვენი კერა. გელო აქეთა აქ სად მიხვალ? მიდიხარ მანდა ესე წამოდი, ესე ესე ესე. ესე წამოდი. წამოდი ესე. გელო, აბა ესე აი მოდი რა. აქედან აქედან ბიჭო. აქ აი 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 აქ აქა გელო ეს ამას გვეძინება თვალები. იქ მაგიდაა ბაბო, იქ არ შეიძლება, იქ თეფშებია, გატყდება. აი ეგ გავუშალოთ იქ თეფშებია, გატყდება, ბაბო, არ შეიძლება. მაგრამ ჩემი აიტყობა იქა გინდა ბებო, მოდი. ბაღიდან რომ მომყავ ხოლმე, მოდი აბა მოდი. ა წყალი აი აქ არის ბები, აქ აი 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 აქ არის აი. ნახევარზე მოდი გელო მოდი. აქ ნახევარზე всё. არა დუღდა ეკყავა რა. ია, წამოდი. გაზი ხო გაზი? აი ეს რაღაც ითუჭი არა მაგა შეუკეთო და არა უნდა გაგიკეთო, მისთვის მოხედი. ამას ექსკურსია ეგონა. ლეონე წამოდი. ექსკურსია არ არის, მაგრამ ექსკურსიაზე და პურს არ ასჭამენ. ძალიან კაია სხვადასხვა. აი მე ცოტა ადამიან უკვე რამდენი ხანია ესე იგი გამოდივარ და იმ ბებრების ხელში გეგონება ციხეში ვარ რო ეს ძნელია, აი ხანდახან ადამიანი ნერვები მიდის რაც არის. ხანდახან ადამიანი უნდა გამოვიდეს სუფთა ხაილზე, ბუნებაში. უკანა მყავს დაკერებული. მაგრამ ადამიანმა ცოტა ნერვები არ დააწყნა და ბუნებაში არ გამოვიდა, ძალიან ძნელია ყოველთვის ჩაკეტილად. შემიძლია გავიდე ერთი წუთით ვერ გავდივარ. არა, მოდი, ეს მე. მაია მაისა. პირველ მაისია. ვინ გისმენს მენი, ყველა თავისია გართობილი. მე პირველ მაისია წამოდი. რამე კაცო. აჰა. მე მინდა ხო შენ პატარა კუთხეს გავამართო, ჩვენ საქართველოს გავამართო. აი გაიმარჯვე. საქართველოს ქეიფობენ. ვინც ჩვენ გვიხსენებენ და ჩვენზე როგორებიც ვართ, ისე ლაპარაკობ ყველა იმ ხალხს გავუმართოთ და იმათ უსრულებთ აი დროს ტარებას ჩვენი კლასელები არიან ბევრები, ჩვენ გავიზარდეთ და გავიდგინეთ რომ ფეხი იქ ბაღი დავიწყეთ რო იყვნენ. ძალიან ბევრი ჩვენზე ლაპარაკობს, რა თქმა უნდა. ჩვენ ისე არა ვარ მოწყვეტილი ჩვენ საქართველოს მხრივ, რომ ვიღაცა მაინც არა ყავდეს. ბევრი ხალხი ყავს, ძალიან ნამეტალი ბევრი რა, რომ იტყვა რომ ვეღარ ჩამოვიდე. რა, კამეჩია ისე რა ქვია ნინო აღარა დუღდა. ნებისმიერი ადამიანი. ადუღდა, ადუღდა. რომლებიც დაალებენ და იტყვიან ვენიას გაუმარჯოს საბერძნეთშიო. იმის ოჯახს გაუმარჯოს, თამრიას გაუმარჯოს, ნეკოს გაუმარჯოს, ვაჟებს გაუმარჯოს, ნინოს. თამრიაო? იმათ ოჯახებს გაუმარჯოს. არ იტყვის დედა შენი, არ იტყვის შენი დევი. თამრია დედა შენია. აი ხედე, ხორნაღული ის არ იტყვის, რა ქვია, შალო 100%-იანი. ნუ ვისთანაც ჩვენ ძალიან ახლო ვართ. მე ვიცი რომ ავთო იტყვის, ტარიელა იტყვის. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. რა ვიცი. თამრია დედა შენიაო. მე მგონი რომ სადღაც იყო პატარა. მე ერთი მინუსი არა მაქვს მაგ საქმეში და ქეფშები არა მოიღეთ ბატონო. სამეზობლოში, სამეზობლოში. ქეფშები ორი ქეფში უნდა ყოფილიყო, კიდე არა მოიღეთ მაგრამ მანქანა. არ არის ვაფშე როგორ მე გამომატანებდნენ ხო ის მე რა იქნა ის ქეფშები შენი ჭირი? უბრალოდ გაუმარჯოს ვაჟა, შენ დედაშვილებს გაუმარჯოს, ნეკა, ატია, შორენას, ამათ ეჯახილობას, ამ რა ხარ? გაი, აო, ხო, მოვედი, მოვედი. ნეკს გაუმარჯოს, ლუკას გაუმარჯოს. ის რა არის? გასწრა? და იქ ატიას გაუმარჯოს. ივეს გაუმარჯოს, ბავშვები, პატარა ის დღესდღეური ბაირამობით. და უხალე და გამოსწორება საქართველოს და ისევ საქართველოში დაბრუნებას. მე სამი სახლი მაქვს გაგებული, მაგრამ ჩემი გული მაინც საქართველოშია. მე არ ვიცი სხვას როგორ გონია და მენია და რა გონია. მე ამათ ვერ შევეწვე ხასიათს. მე იქ მირჩევია მილიონჯერ ვიდრე აქ. დავით ის ქაღალდი რო იყო დაიბადა. როცა შენი პირის ადამიანი შენი აზრის ადამიანი. იმიტომ რომ ესენი არიან რაღაცნაირი საქონლებით ადამიანები არიან. ჩვენთან გაგებაც სხვა იყო, კულტურაც სხვა არის და სიტუაცია სხვა. კარგი ნამცხვარი უნდა გვიწერო, მაგიწად ნამცხვარი. ცუდებიცა ვართ, მაგრამ კარგებიც ვართ. დაჭი აქედან ნამცხვარი ჭამე, დაჭი, დაჭი, გაუშვი მაგას, გაუშვი. გელო მოდი დედა აქა, გელო. გელა. გელო. უნდა და ვერ იცილებ. მიდი, მოდი დედა აქა, მოდი ჩემო პატარა, მოდი. აი შოკოლადი. შოკოლადი. წადი დაჭი აქედან ნამცხვარი უნდა მოგცე. ეგრე იყოს, საქართველოს გაუმარჯოს. აუ, აი. ჩვენ საქართველოს გაუმარჯოს და ყველა იმ ადამიანს, ვინც საქართველოში ჩვენ გვიხსენებს. აუ, კორონ უფრო. ა მე მე დაჭი, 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 დაჭი. მე კიდე კარაქიაში აი, ვაფშე არ ვარ გაიგ ნამცხვარი. ის უყარაქია ეს ამ. არა, არა. დაჭი, აბა დაჭი, დაჭი. ო აი კარაქიღა გინდა ნინი. ახლა? ია. კარაქიღა გინდა. პაპას არ შეიძლება. ესენი მე თავისი აი, ყველა. ეხლავე მცემე და გუშინ მოიდე როცა თავის დედა არ არის, თამრი. ჩემ კაცს. თამრი, გენახა. როცა დედა ვიყავით.